ბათუმში ამომრჩევლებს შეხვდა დავით ბაქრაძეს საზოგადოებასა და მხარდამჭერებს ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ ვითარებაზე, არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლის აუცილებლობასა და 28 ოქტომბრის მნიშვნელობაზე ესაუბრა. Უნდა მოხვიდეთ არჩევნებზე, უნდა მოხვიდეთ და შეცვალოთ ცხოვრება და არ შეგეშინდეთ ცვლილების, იმიტომ რომ მე პირადად და ჩვენი პოლიტიკური ძალა გაძლევთ იმის გარანტიას, რომ არავინ არავის არ შეეხება მისი წარსულის გამო, არავინ არავის და შორს არ იძიებს მისი შეხედულებების გამო, არავინ არავის არ დაჩაგრავს მისი მოსაზრებების გამო. ამიტომ უნდა მოხვიდეთ ყველა არჩევნებზე და ამიტომ უნდა აირჩიოთ უკეთესი ყვარილები. Реабилит